ჩვენ საწებულ ეკონომიკურ აქციებს ვაგრძელებთ, ჩვენ ბატონ გივითარ გამძეს ასევე თითეულ ნაციონალს დავპირდით, რომ მივიდეოდეთ თითეული მათსახთან, აქ უკვე მესამე თვართ მოსულები, მას ჯერ კიდევ არ გაუწია ქართველი მოსახლეობისათვის ის პასუხი, თუ საიდან ამდენი მილიონები, ის მილიონები, რომლებიც ქართველი ხალხისთვის აქვს წართმეული, ჩვენ მოუწოდებთ მას და თითეულ ნაციონალს აუცილებლად თავისივენებით დააბრუნო ეს წართმეული მილიონები უკან. პერმანენტულად ვატარებთ ჩვენ აქციებს ნაციონალური მოძრაობის ყოფილი მაღალჩინოსნების სახლებთან, რომლის ანგარიშებზე და ოჯახის წევრების ანგარიშებზე არის კოლოსალური თანხები, რომლებიც შეიძინეს ამ 9-წლიან პერიოდში, იმის გამო, რომ უქმნიდნენ სასადგურე პირობებს თავის ახლობლებს და სხვა კომპანიები უბრალოდ კოტრდებოდა.